შეგიძლიათ დაიწყოთ. კეთილი, ბრწყინვალეა, ლანა. მე როცა ვიტყვი next, თუ შეიძლება გადართოთ შემდეგ სლაიდზე, გთხოვთ. ჩვენ ვარ სიტუაციაში, რომელშიც ვართ. მე რასაც უწოდები, ეს არის გოლი, პარაბოლა, რომელზეც ჩვენ ვართ. და პანდემიის შუა წელში ვართ, მე ვიტყოდი და ქვეყნები ნელ-ნელა იხსნებიან და მუზეუმებიც იხსნებიან, როგორც ხედავთ, ეს ნიშნავს, რომ პანდემია დასრულდა. მაგრამ რა არის პრობლემა, რომელსაც ჩვენ უნდა გამოვკლავდეთ, სიტუაცია, რომელსაც უნდა გავუმკლავდეთ და უკვე დიდი ხანია ჩვენ მას ვებრძვით, ფაქტობრივად უსაფრთხოების საკითხები, ვიზიტორების დაბრუნება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღეს უკვე მუზეუმები გაიხსნა და რას გავაკეთებ ჩვენ და ჩვენ რა თქმა უნდა როგორ დავაბრუნოთ საზოგადოებრივ ცხოვრებაში მუზეუმები, ეს ძალიან მნიშვნელოვანი გარემოებაა. შემდეგი სლაიდი გეთაყვა. მადლობა. როგორც თქვენ ალბათ იცით, ნამომ შეისწავლა ეს სიტუაცია, კვლევა, კორონავირუსის სიტუაცია ევროპაში, როგორი გავლენა იქონია მას და ზოგიერთ მოსაზრებას გაგიზიარებ თქვენ და აგრეთვე ვისაუბრებ ეკონომიკურ გავლენაზე, აგრეთვე გარკვეულწილად ის დასკვნები, რომელიც შეეხება ციფრულ შესაძლებლობების გახსნას მუზეუმებისათვის, ახალი აუდიტორიის მოზიდვის თვალსაზრისით შესაძლებლობები და ეს კვლევა არის ხელმისაწვდომი აბსოლუტურად უფასოდ ჩვენს ვებგვერდზე. თუ გსურთ უფრო დეტალური ინფორმაცია მიიღოთ ამ კვლევის შესახებ. ეხლა მოკლე შესავალი, ფაქტიურად 1000-ზე მეტ მუზეუმმა უპასუხა ჩვენს მე დასმოკითხვას 48 ქვეყნიდან, მათი უმრავლესობა ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები იყვნენ. და აგრეთვე მე მინდა გითხრათ, რომ ეს ინფორმაცია მარტის ბოლოდან აპრილის დასაწყისში ამ პერიოდს მოიცავს და ზოგიერთი ინფორმაცია, რა თქმა უნდა, იმ დროისათვის და შესაძლოა გამოძულებული იყოს კორონავირუსის სიტუაცია, ვირუსის სიტუაციაში, როგორც მოგეხსენებათ. ახალი რეალობა დგება ყოველდღიურად და შესაძლოა რაც იყო რელევანტური გასულ კვირას, არ იყოს რელევანტური მომავალ კვირას. შემდეგი სლაიდი გეთაყვა. კეთილი, ეს გახლავთ კვლევა. მოკლედ ზოგად მუზეუმებმა არა მარტო ევროპაში, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით დახურეს საკუთარი კარები მაისის დასაწყისამდე და ევროპის ქვეყნების მუზეუმები უკვე იხსნება, მათი უმრავლესობა, ამაზე ვისაუბრებ უფრო დეტალურად მოგვიანებით. ეს გახლავთ პირველი, ასე ვთქვათ, მიმოხილვა და ამაზე ისაუბრა ბატონო პიტერმა და ბევრი მუზეუმის ბიუჯეტი ზე ძალიან უარყოფითი გავლენა იმოქმედა და განსაკუთრებით დიდ მუზეუმებზე, სადაც არის, რომელიც არის ტურისტულ ადგილებში განლაგებული და დაახლოებით მათი შემოსავალი შემცირდა 75-დან 80%-მდე კვირაში და დიდი მუზეუმები 100,000-ობით ევროს კარგავენ ყოველ კვირეულად. შემდგომი სლაიდი ძალზე საინტერესოა, ალბათ ნახოთ, რომ დედაქალაქში მუზეუმები ყველაზე მათზე იქონია ზეგავლენა სიტუაციამდე ეს არ არის გასაკვირი რამე თუ ძირითადად ტურისტების უმრავლესობა სწორედ იქ არიან და მოსახლეობის ჩიმჭიდროვით სწორედ დედაქალაქში ყველაზე უფრო მაღალია და არის ტენდენციები, რომელსაც ხედავთ, ანუ კერძო მუზეუმებმა ბევრად უფრო მეტი ფული დაკარგეს, ვიდრე სახელმწიფო მუზეუმებმა. თუ შევადარებთ, ეს შეეხება აგრეთვე იმას, აი პასუხს მათგან მუზეუმების უმრავლესობას მუდმივად დაიხურა ეს სწორედ კერძო საკუთრებაში მყოფი მუზეუმები. შემდგომი სლაიდი, აი თქვათ, როგორი იყო რეაქცია მუზეუმების ამ სიტუაციისას. ზოგადად მუზეუმებმა საკმაოდ სწრაფად მოახდინეს რეაგირება და როგორც წინა მომხსენებელმა ბრძანეს და საკმაოდ პროაქტიული იყვნენ მათ პასუხზე პანდემიურ სიტუაციაზე და აგრეთვე მათ გაატარეს ღონისძიებები, რომელიც იყო საჭირო მათი თემებისათვის და რათა ასე ვთქვათ მაქსიმალურად დაბრუნებული იყვნენ ასე ვთქვათ ნორმის ცხოვრებას და ისინი რა თქმა უნდა ეხმარებოდნენ ჰოსპიტალების დონაციის წყალობით და თუ თქვენ შეხედავთ მათ თანამშრომლებს ადამიანურ რესურსებს კარგი ამბავი გახლავს ის რომ ყოველ შემთხვევაში ჩვენი კვლევის თანახმად რომელიც ფოკუსირებული იყო მუზეუმებზე ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში როგორც გითხრა ყოველ შემთხვევაში მათი უმრავლესობას თანამშრომლები არ გაუშვია მიუხედავად ამ სიტუაციისა 60%-ზე მეტმა ბრძანა განაცხადა რომ შეიცვალა გარკვეულწილად ამოცანები ფუნქციები თანამშრომლებისა არსებული რეალობის გათვალისწინებით აქეთ საკმაოდ დიდი რაოდენობა ასე ვთქვათ დადო კონტრაქტერები ეგრეთ წოდებული ფრილანსერებთან და მათ დაიწყეს ასე ვთქვათ მოხალისეების პროგრამა და როგორც ჩვენ ვნახეთ აი ვთქვათ
ბევრი მუზეუმას ვერ მიმართა იმას, რომ მათ დაიწყეს თანამშრომლობა მჭიდრო ეგრეთ წოდებულ ფრილანსერებთან. შემდგომი სლაიდი. ეხლა რაც შეეხება კარგ ამბავს, 60%-ზე მეტი მუზეუმებისა გაზარდეს თავიანთი ონლაინ პროგრამები, ფაქტობრივად ახალ სერვისებს თავაზობენ, მათ დაიწყეს ონლაინ სერვისები, რომელსაც ისინი არ იყენებდნენ მანამდე და ფაქტობრივად ეს შემოქმედებითი მიდგომა ფაქტობრივად ამ შესაძლებლობებისა გახდათ ის, რომ შესული იყო ფუნქციები თანამშრომლებისა და მათ ეს გააკეთეს დროის ძალიან მოკლე პერიოდში და ეს ძალიან კარგი ამბავია მუზეუმებისათვის, რომლებიც როგორც წესი ფაქტურად მანამდე ასე ვთქვათ არ იყვნენ გამორჩეული სწრაფი რეაგირებით ახალი რეალობებისადმი უკაცრავად 30%-მა მუზეუმებისმა შეცვალეს ფუნქციები ასე ვთქვათ თანამშრომლებსა და უფრო გადავიდნენ ონლაინ საქმიანობაზე და 13%-მა დაამატა რესურსები ონლაინ საქმიანობისათვის და ეს იმ პირობებში როცა ბიუჯეტი მცირდება მე ვფიქრობ ეს საკმაოდ თამამი გადაწყვეტილება მათი მხრიდან. შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება ეხლა რაც შეეხება ეგრეთ წოდებული ინვესტიციები და შედეგები, როცა საუბარია ციფრული სამეუზეობო სერვისებისა და არ არის გასაკვირი, რომ თუ იცვლება თანამშრომლების ასე ვთქვათ ფუნქციები, ხედავთ ყვითელ გვალს ერთ-ერთი მათ დაიწყეს ახალი ონლაინ სერვისები და ან გააფართოვეს უკვე არსებული ონლაინ სერვისები, რომელიც არის გამხდარი სამ კუთხეებში. შემდგომი სლაიდი თუ შეიძლება. და ეს გვიჩვენებს, რომ სერვისები არ მოითხოვენ დამატებით ფინანსურ რესურსებს, ან ცალკეული სერვისები, რომლებიც დამატებით ნარჩვევებს არ მოითხოვენ, ეგრეთ წოდებული ჰეშტეგ აქტივობები და უკვე არსებული ონლაინ, ასე ვთქვათ, კოლექციების, ასე ვთქვათ, გავრცელებას, გარკვეული საქმიანობა, რა თქმა უნდა, საჭიროებდა დამატებით რესურსებს და უნარჩვევების გაუმჯობესებას თანამშრომლებისა, მაგრამ რაც შეეხება ისეთი, როგორც არის პოდკასტი, ონლაინ ლერნინგი, რომელიც მოითხოვს დამატებით თანხას და ყოველ შემთხვევაში ფინანსებიანი მართულებით გაიზარდა ფინანსური, ასე ვთქვათ, რესურსების ინვესტიციები. შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება. კეთილი, არ არის გასაკვირი, რომ მუზეუმები, რომლებმაც მოახდინეს რეალოკაცია რესურსებისა, ფაქტობრივად მათ გაეზარდათ ონლაინ ასე თქვი ვიზიტორები და 51% განაცხადა რომ გაიზარდა რაოდენობა ფაქტურად და მათ მოახდინეს სწორი რეაგირება საჭიროებისადმი და გაზარდეს თავიანთ ონლაინ სერვისები და პროდუქტები. შემდგომი სლაიდი თუ შეიძლება, მე ვფიქრობ ძალიან საინტერესოა ვნახოთ ეს სლაიდი, რომ მუზეუმმა გაზარდეს პირველივე დღიდანვე თავისი დახურვის ონლაინ სერვისები და აქ არის ორი ასე ვთქვათ სქემა, მაშინ რაც მათ გააცნობიერებს, რომ ონლაინ აქტივობები მართლაც წარმატებული აღმოჩნდა, მათ გაზარდეს თავიანთი ციფრული აქტივობები კიდევ უფრო და მეორე გრაფია ამის მაჩვენებელია. და ანუ აპრილში, მაისისა მეორე პირველი არის მარტისთვის და ეს რა თქმა უნდა უკაცრავად აქ ჩანს, რომ გაიზარდა ონლაინ ვიზიტორების რაოდენობა და მუზეუმებმა განაცხადეს, რომ მათი რაოდენობა გაიზარდა 10-დან 150%-მდე ონლაინ ვიზიტორების რაოდენობა. შემდგომი სლაიდი, რაც შეეხება მოთხოვნის, ასე ვთქვათ, მოთხოვნის მაჩვენებას. ჩვენ შევეკითხეთ მათ რა აინტერესებდა ძირითადად ციფრული სერვისებთან თვალსაჩინო. ეს იყო სოციალური მედია, საგანმანათლებლო მასალები, ვიდეო და ფილმები. ეს გახლავთ ის, რაც უნდა გაითვალისწინონ, მაგრამ ეს რაც საჭიროებს შემდგომ ინვესტიციებს სამწუხაროდ მე თქმა უნდა, ამისათვის საჭიროა დამატებითი უნარჩვევები და რესურსები და ეს ამაზე უნდა ვიფიქროთ და უნდა გავითვალისწინოთ. შემდგომი სლაიდი გეთაყვა. და აქ აგრეთვე მითითებულია ბოლო, ასე ვთქვათ, მაჩვენებლები. ეს კოლეგა მოგვაწოდა, რომელმაც შეისწავლა ფაქტობრივად ვირტუალური მუზეუმების, ასე ვთქვათ, ვიზიტორების რაოდენობა და ტენდენციები, ანუ იმ მუზეუმს, რომელსაც დახურეს საკუთარი კარები, დაიხურნენ და ფაქტობრივად, რა თქმა უნდა, რეალურად გაიზარდა მათი რაოდენობა ძალადმიშოვან და შემდგომ შემცირდა და რა თქმა უნდა, როცა საუბარია ვირტუალურ ტურიზმ ზოგი უპირატესობას ანიჭებს ვიდრე ვთქვათ ფიზიკურ ვიზიტებს. შემდგომი სლაიდი თუ შეიძლება.
მე ვფიქრობ, ბევრმა თქვენთაგანმა უკვე იცნობს მუზეუმი, რემბრანდტის მუზეუმი, რომელიც ფაქტიურად რომელიც გახსნა თავისი ასე ვთქვათ საქმიანობა მანამდე ის იყო ასე ვთქვათ დახურული COVID კრიზისის გამო და ფაქტიურად მათ მოაწყვეს ონლაინ გამოფენები და ფაქტურად იყვნენ ასე ვთქვათ ახსნა-განმარტებები, რა თქმა უნდა. შემდგომი სლაიდი თუ შეიძლება გაიზარდა ონლაინ ვიზიტორების რაოდენობა თუ შევადარებთ გასული წლის მონაცემებს 52-60%-ის ოდენობით და ეს რა თქმა უნდა არის ახალი აუდიტორიის მიზიდვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება იმისათვის რომ ზოგადად იდეა კონდეთ თუ როგორი აპლიკაციები იქნა გამოყენებული დამატებითი ასე ვთქვათ სურათები რომ იყოს ხელმისაწვდომი მათ შორის უცნობი დეტალების გაცნობისათვის რა თქმა უნდა ეს იქნება ვთქვათ სხვადასხვა ასე ვთქვათ მიმართულების ასე ვთქვათ მოყვარულებისათვის ბავშვთა მოთხრობების მოყვარულებისათვის ნახატებისათვის და შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება და შემდგომი სლაიდი, სამი სლაიდი თუ შეიძლება ქალბატონო ლანა გაიაროთ ყველასათვის ცნობილია ესენი I don't candy-ის ასე ვთქვათ აგრეთვე home hashtag-ის მუზეუმი და მუზეუმები სხვადასხვა ქვეყნებიდან მათ შორის ლუვრის მუზეუმი გერმანიაში მუზეუმი ფაქტიურად სადაც თქვენ ხედავთ კოლექციებს სხვა სამნიშნულოვან და გამორჩეულ ასე ვთქვათ კოლექციებს რომელიც ხელმისაწვდომია ონლაინ პლატფორმაში. მე ვფიქრობ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ინიციატივა იყო რომელიც ფაქტიურად აღმოჩნდა ძალიან წარმატებული ინტერნეტ სივრცეში და მუსეუმებმა ფაქტიურად ძალიან ზუსტი გამოსახულება, ძალზე მკაფიო გამოსახულების უზრუნველყოფა მოხდა სწორედ ამ ციფრული მატარებლების წყალობით. და ამით მოხდა რა თქმა უნდა ახალი აუდიტორიის მოზიდვა. შემდგომი სლაიდი და ბოლოს რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია, როცა საუბარია მუზეუმების კოლექციაზე და მათ გაზიარებაზე, ეს გახლავთ ევროპული კულტურის მუზეუმი, ფაქტობრივად რომელიც მდებარეობს ბერლინში და მათ დაიწყეს ეს ინიციატივა. ფაქტობრივად და საკმაოდ კარგი გამოხმაურება და ფართომასშტაბიანი გამოხმაურება მოყვა აი ამ ინიციატივას. შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება. და ეხლა როდესაც ჩვენ ფაქტურად ხედავთ ასე ვთქვათ გახსნის რუკას ასე ვთქვათ ასე ვთქვათ კონტენტის მასშტაბით მე იმაზე მენიშნებელია რომ ფაქტურად სიტუაცია ნორმალიზაციისკენ მიდის იმედია რომ კრიზისის მალე უკან მოვიტოვებთ როცა საუბარია მუზეუმებზე მათ აქტივობებზე და ისმის კითხვა როგორ უნდა უზრუნველყოთ ეს მე მინდა ძალიან კარგი მაგალითი მოვიყვანო ლატვიის მუზეუმებისა. შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება, რომლებმაც ფაქტიურად დაიწყეს საზოგადოების ინფორმირების პროგრამა. ასე იგი ჰეშტეგი let's მოდით შევხვდეთ ახლა და როდესაც მოდით შევხვდეთ მიუხედავად იმისა რომ მუზეუმები დახურულია და ფაქტიურად მათ აქვთ ერთნაირი გარკვეული დიზაინი და ფაქტიურად მათ შეცვალეს ლოგო რათა ხაზი გაეცოთ რომ ისინი არიან ერთიანი თანამეგობრობა თემი და ფაქტიურად ეს არის საერთაშორისო ცნობილი ასე ვთქვათ ეს არის ლოგო არის მაგრამ ამ შემთხვევაში ფაქტიურად ეს გვიჩვენებს ამასთანავე თუ რამდენ მოწყვლადია ადამიანის ცხოვრება ამასთანავე არის ერთიანი პლატფორმა nocelsati.lt სადაც მუდმივად ხდება განახლება აპდეიტი ლატვიის მუზეუმების საქმიანობისა და აგრეთვე ინფორმაციას ნებისმიერი შეზღუდვების და წესების შესახებ და მუზეუმმა გადაწყვეტა ეს ერთობლივი ღონისძიებები განახორციელებლად და ფაქტიურად ამასთანავე რომ დაერწმუნებოდნენ საზოგადოება რომ მუზეუმებთან თანამშრომლობა აუცილებელი იყო და გახსნილ მუზეუმებში მოსვლა იყო უსაფრთხო და რა არის მომავლის მუზეუმი როგორ შეიძლება ეს გამოიყურებოდეს მე ვფიქრობ რომ ფაქტიურად ძალზე მნიშვნელოვანია რომ მუზეუმმა ფაქტიურად მიიზრდონ და უფრო აქტიურად ჩართონ თემი მათ საქმიანობაში და რა თქმა უნდა ტურისტები როგორც მუზეუმს თქვენ ჭირდება რომ იყოთ რელევანტური იმ ადამიანების საჭიროებისგან რომელთანაც ერთად ცხოვრობთ და ძალზე მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა რომ ფაქტიურად ჩვენ შევდა არ მარტო ფიზიკურ ვიზიტორებზე არამედ ზოგადად და მაქსიმალურად უზრუნველყოთ ფიზიკური ვიზიტორების უსაფრთხოება როგორც ხარით 62-დან 70 ასე ვთქვათ პროცენტი ტურიზმის ასე და ზოგადად ტურიზმის
ინდუსტრიამ დაკარგა და ამ ასე ვთქვათ პერსპექტივაში ძალზე მნიშვნელოვანია ვიფიქროთ გრძელვადიან პერსპექტივებზე. თუ რა ინვესტიციები უნდა მოხდეს, რომ გაიზრდოს და გაფართოვდეს ციფრული ფორმატი და რამდენად მნიშვნელოვანია ასე ვთქვათ ციფრული განათლება თანამშრომლებისა. და როცა საქმე შეეხება მუზეუმს, ფაქტობრივად ყველგან და საუბრობენ დაფინანსების მნიშვნელობაზე და ძალზე მნიშვნელოვანია რომ მოხდეს ტრანსფორმაცია მსოფლიოსი, მათ შორის მუზეუმების დონეზე. მთავარია რომ მუზეუმებმა თავიანთი უკვე იაზროვნონ ციფრული ტექნოლოგიების ასე ვთქვათ ფორმატში და ფაქტობრივად როცა საუბარია მათი კოლექციების ასე ვთქვათ გაზიარებაზე და პოპულარიზაციაზე. შემდეგი სლაიდი თუ შეიძლება. ეხლა რაც შეეხება ფაქტობრივად რეკომენდაციებს, რომელიც იქნა გაცემული პოლიტიკის დონეზე. და რეალურად ეს არის აი სფეროები, კონკრეტული სფეროები, ეს არის ეკონომიკური მხარდაჭერა მუზეუმ ოპერატორებისათვის, ინვესტიციები ციფრული კულტურული მემკვიდრეობის სფეროში და ძალზე მნიშვნელოვანია, რომ ფაქტობრივად მუზეუმები იყვნენ მომზადებულნი კრიზისული სიტუაციისთვის. ძალზე მნიშვნელოვანია, რომ აი როგორც ყველა წინა მომხსენელმა ლენკამ, დაიანამ, კოლიმ, პიტერმა ისინი საუბრობენ იმ ფაქტზე, რომ ჩვენ ყველამ უბრალოდ ჩვენ ყველას გვჭირდება თანამშრომლობა და ფაქტობრივად მოსაზრებების გაზიარება განსაკუთრებით ამ პერიოდში და მე ვფიქრობ ტრანსნაციონალური თანამშრომლობა და გაგება ერთმანეთისაგან რათა ჩვენ გარკვეულწილად ერთი ხმით ასე ვთქვათ ვისაუბროთ ამ საკითხზე განსაკუთრებით ამ დროს და ძალზე მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა ქსელური მუშაობის შემდგომი სახალისება და გაძლიერება, იმიტომ რომ მუზეუმი არ არის არა კუნძული, განსაკუთრებული რამ და ყველა მისის თუ რა ხდება და გავლენა აქვს ყველაზე თუ რა ხდება გლობალურ კონტექსტში და რა თქმა უნდა ეს მნიშვნელოვანია რომ ხდებოდეს ყველა დონეზე ეს თანამშრომლობა და ეგრეთ წოდებულ კონკრეტულ დაინტერესებულ მხარეებსა და სტეიქჰოლდერებს შორის და აგრეთვე ძალზე მნიშვნელოვანია რომ მუზეუმებმა შემდგომი ნაბიჯები გადადგან. დიდი მადლობა. შემდეგი სლაიდი და დიდი მადლობა. მე ვფიქრობ ძალიან კარგი და შთამბეჭდავი სლაიდია. ყველა მუზეუმებისა, რომლებიც ასე ვთქვათ თუ რა ღონისძიებებს ატარებენ უსაფრთხოების თვალსაზრისით. მადლობა ყურადღებისათვის. მადლობა.